რომ განვაგრძოთ გადაცემა, დღეს გენიალური ქართველი კომპოზიტორის გია ყანჩელის გარდაცვალების დღეა, 2 ოქტომბერი გახლავთ. წარმოადგენელია ქართული კინო მისი მუსიკის გარეშე. გავიხსენებთ ერთ-ერთ გამორჩეულ ქართულ ფილმს, რომლის მთავარ სიმბოლოდაც სწორედ გია ყანჩელის მუსიკა იქცა. ლალა ღოღობერიძის როცა აყვავდა ნუშის გადაღებიდან 50 წელი გავიდა. ჩვენი კინომცოდნე ზაკმირიანაშვილი შემოგთავაზებს უცნობ ფაქტებს ფილმის შესახებ, რომელიც უკვე ჩვენთან ერთად არის სტუდიაში. მიხარია, რომ გია ყანჩელის შემოქმედების შესახებ უნდა ვისაუბროთ აი ამ ფილმის. საკმარისია, რომ ერთი ნოტი მაინც მოგვესმას აი ამ მართლაც გენიალური საუნდტრეკიდან ქართული ფილმის, რომ უკვე ყველას გონებაში ცოცხლდება ის კადრები, რომელიც სამუდამოდ აღიბეჭდა ფირზე. და გია ყანჩელისთვის ეს არისო პირველი ფილმი, როცა აყვავდა ნუში. მას უკვე ჰქონდა რამდენიმე ფილმი მუსიკალურად გაფორმებული, სპეციალურად ჰქონდა მუსიკა დაწერილი. და როდესაც ჯერ კიდევ ელდარ შენგელაი არაჩვეულებრივი გამოფენისთვის არჩევდა კომპოზიტორს, მაშინ მოუსმენია ყანჩელის პირველი სიმფონია და უთქვამს, რომ აი ამ რეჟისორს მონტაჟური აზროვნება უნდა ქონდესო, ისეც მუსიკას წერს და სწორედ ამიტომ შეარჩია და მართლაც ქართულ კინოში გია ყანჩელის მოსვლა ძალიან სიმპტომატურია, იმიტომ რომ უკვე სხვა ეტაპი იწყებოდა, სხვა ძვრები იყო ჩვენს კინოშიც და ის 60-იანელთა ერთ-ერთი სიმბოლოდაც იქცა გია ყანჩელის მუსიკა. რაც შეეხება როცა აყვავდა ნუშს, საინტერესოა რამ განსაზღვრა ის, რომ ფილმი არ ძველდება. აი დღემდე რჩება აქტუალურად, აი ეს ახალგაზრდული ენერგეტიკა, რაც ფილმში არის გაჟღერებული. ბევრმა ადამიანმა არც იცის, რომ მას დაედო საფუძვლად ორი ნამდვილი ამბავი, რომელიც მოხდა მაშინდელ საქართველოში. და სწორედ ამაზეც გავამახვილებ ყურადღებას და რამდენიმე კითხვაც მოგიმზადეთ. თან დავსვათ ეს კითხვები, გადავამოწმოთ ჩვენი ცოდნა. და თან მე მოგიყვებით უცნობ ფაქტებს. აბა, თუ შეიძლება ნახოთ პირველი კითხვა. როგორ გონიათ მეგობრებო, ფილმის სათაური როცა აყვავდა ნუში, რომელი ქართველი პოეტის ლექსის ტრიქონიდან შეიძლება იყოს ინსპირირებული? სავარაუდო პასუხები გვაქვს ჩვენ: ლადო ასათიანი, მირზა გელოვანი, მუხრან მაჭავარიანის თუ იოსებ გრიშაშვილის ლექსი შეიძლება და ყოფილიყო. მირზა გელოვანის ლექსია, რომელი ლექსის მე ძალიან მიყვარს. ნუმწერომ ბახში აყვავდა ნუში. ნუმწერომ ბახში აყვავდა ნუში. რომ დაწყინდა სადაც ვა თითქოს. ზუსტად აი ეს შენისმენა ჩემოზურა. საოცარი ლექსი და ეს ტრიქონები გადაწყვიტეს, რომ ყოფილიყო ფილმის სათაური და როგორც რეჟისორი ლანა ღოღობერიძე იხსენებს, აი ეს ტრიქონები მოასწავლებდა იმას, რომ რაღაც ახალი იწყებოდა ამ ახალგაზრდების გულში, მათ ცხოვრებაში და იყვნენ თუ არა ისინი მზად აი ამ საბედისწერო სულებებისთვის, სწორედ აი ამ კითხვებს ამს კინოფილმი. და თუნდაც თბილისის ქუჩები, როგორიც არის ამ ფილმში გადაღებული, იშვიათად რომ იმ წლებში აი ესეთი კადრები ყოფილიყო და თითოეული გმირი აი ეს ახალგაზრდა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში გადიოდა სინჯებს და საბოლოო ჯამში სწორედ ზურა ყიფშიძე, გოგა ფიფია, თინათინ ვარდანაშვილი მივიღეთ ფილმის მთავარი როლების შემსრულებლად. არაჩვეულებრივი არჩევანი. აი ფილმში მოქმედება მიმდინარეობს ველორ ბოლის პირობებში. თუმცა თავდაპირველად სულ სხვა სპორტის სახეობა განიხილებოდა ფილმის სცენარში. მოდი ვნახოთ ეს კითხვაც, თუ გვაქვს ამის საშუალება და თქვენი აზრით, სათხილამურო სპორტის სახეობა იყო თავიდან ჩაფიქრებული ფეხბურთი, წყალბურთი თუ ჭიდაობა? ეს ლოგიკურად რომ ეს ჭიდაობა, ჭიდაობას ფიქრობ, რომ შეიძლება და სათხილამურო სპორტი თბილისთან ალბათ ნაკლებად შეიძლება დავაკავშიროთ, წყალბურთით შესაძლებელია რატომაც, არა ფეხბურთი ძალიან უფრო მგონია. შენ გონია ფეხბურთი? წყალბურთი, წყალბურთი. მე მინდა გითხრათ, რომ თავდაპირველად განიხილებოდა სათხილამურო სპორტი. კარგი, ეს ხომ ცვლის ლოკაციას. ლოკაციას ცვლის და გადაღებები უკვე დაწყებული იყო ბაკურიანში. უბრალოდ შესავალში, როგორც გითხარით, ნამდვილი ისტორია დაედო ფილმს საფუძვლად და როდესაც ლანა ღოღობერიძემ ზაირა არსენიშვილთან ერთად სცენარი დაასრულა და გადაღებებიც დაიწყეს,
ერთ-ერთმა გავლენიანმა პიროვნებამ 70-იან წლებში ჩათვალა, რომ აქ იყო აღწერილი მათი ოჯახის ამბავი, მივიდა ცენტრალურ კომიტეტში, როგორც ერქვა მაშინდელი, იჩივლა ამის შესახებ და ფილმი დახურეს. კარგი რა. რეჟისორს მოთხოვეს, რომ შეეცვალა სპორტის სახეობა. აი როგორი აბსურდული იყო საბჭოთა მიდგომები, რომ თითქოს არაფერი არ იცვლება ამბავში, უბრალოდ თხილამურები ჩანაცვლდა ველოსპორტით. მაგრამ აი ეს ცვლილებაც კი საკმარისი იყო, რომ ფილმში თითქოს შეცვლილიყო ეს ამბავი. მთავარ გმირზე აქ საუბარი იყო მსახიობ მარინა ჯანაშიაზე, რომელიც ლანა გოგობეიძემ დაამტკიცა, თუმცა ცენზურის მოთხოვნა ესეც იყო, რომ მარინა ჯანაშია რატომღაც მთავარი როლიდან მოხსნილიყო და შემდეგ მსახიობს ეს მთელი ცხოვრება რაღაც ერთგვარ გულის კივილედას გაყვა. ეს შინელი პერიოდი აქვს ამ როლი რომელშიც ასრულა ცენზურის პირობებში და შემდგომში იპოვეს თინათინ ვარდანაშვილი, რომელიც ზურაყიფშიძესთან ერთად არაჩვეულებრივად თამაშობს ამ ფილმში და სიცოცხლის ბოლო წლებში თინა ვარდანაშვილი ერთ-ერთ ინტერვიუში იხსენებდა, რომ ნუშის ყვავილობა და ეს 21 დღე, რომელიც ფილმის გადაღებაზე გავატარეთ, ყველაზე ბედნიერი დრო აღმოჩნდა ჩემს ცხოვრებაშიო და ყველას საოცარ მოგონებად დარჩა ეს. თუმცა მე მინდა გკითხოთ, თქვენ როგორ გახსოვთ? აი რომელი ქართველი კინომსახიობისთვის იყო ეს პირველი კინო როლი? თალბატონებზე სამშარაძე, სამშარაძე იყო. ადრი პატარა ლიკა. აი მაშინ ნახოთ ვიდეო პასუხი. პოტით ხელში. აი ისიც. 38 წამის განმავლობაში ჩნდება ლიკა ქავჟარაძე ფილმში. ის რამდენიმე მოკლემეტრაჟიან ფილმში იყო გადაღებული, თუმცა სრულმეტრაჟიან მხატვრულ ფილმში ეს იყო მისი პირველი გამოჩენა და გაელვება. მართლა ემოციების გარეშე ძნელია რომ ამ კადრს შევხედოთ, მაგრამ მე აი ამ ფილმში განსაკუთრებით სწორედ ეს კადრი მიყვარს. გამორჩეული კადრია, კიდე. როგორ მოდის 12 წლის ლიკა ქავჟარაძე ნუშის რტოთი და მას შემდეგ ჩვენთან გაზაფხული სწორედ აი ამ კადრით დგება ხოლმე და სან ემოციური დატვირთვაც აქვს სიმბოლური, რომ ლიკა ქავჟარაძე სწორედ აქედან აიღო სტარტის შემდეგ. კი, ფეხი აიდგა ქართულ კინოში და სწორედ გენიალურ გია ყანჩელის მუსიკის ფონზე. აი ამ მელოდიასთან კავშირებით მე მინდა ესეთი ამბავი მოგიყვეთ, რომელიც ქალბატონმა ლანამ გაიხსენა ჩემთან საუბარში. როდესაც კინოსტუდიაში მოიტანა გია ყანჩელმა ეს მთავარი თემა ფილმის, მუსიკალური, იქ თურმე ესწრებოდნენ ფილმის ავტორები, რედაქტორები კინოსტუდიაში, როგორც ხდებოდა და სესილია თაყაიშვილს ძალიან პატარა როლი აქვს ამ ფილმში, ბებიას თამაშობს მთავარი გმირის. ამ საუბარსო არ ესწრებოდაო. საუბარი დასრულდა, გია ყანჩელი დაჯდა ინსტრუმენტთან და ფორტეპიანოზე შეასრულა ეს მელოდია და ამ დროს უკან დერეფანში ჩაიარა სესილია თაყაიშვილმა და შემოიხედაო და გია იყო ზურგით თურმე ყანჩელი და ლანა გოგობერიძისთვის უკითხავს, რომ ეს უკითხავს, რომ ეს რომელი მელოდიაო და ჩვენი ფილმისო და სესილეს ესე უჩვენებია, რომ მაგარიაო და უთქვამს, რომ ეს სერიოზულ სათქმელს იტყვისო ეს მუსიკალური თემა. ისეთ ამეთ ახლობის აკალბათ, რომ ფილმში მუსიკა ძალიან დიდი და დატვირთვა აქვს. ძალიან დიდი. და გია ყანჩელმა ზუსტად იცოდა, აი როგორი მუსიკა უნდა დაეწერა. სწორედ აი ეს კონტრაპუნქტი, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კინოში, აი ამისი ძალიან დიდი ოსტატი გახდა და ყველა რეჟისორი ამბობს, ვინც ყანჩელთან მუშაობდა, რომ ხშირად ისინი მნიშვნელოვან საკვანძო ეპიზოდებს სწორედ ყანჩელის მუსიკის ქვეშ ამონტაჟებდნენ და მსახიობებსაც დიდწილად ეხმარებათ საკუთარი როლის საბოლოოდ გახსნისთვის. აი ეს მუსიკა და მაყურებელ შემდეგ ძალიან ეხმარება, რომ განწყობა შექმნას და შევიდეს თავიდან ბოლომდე ფილმში და დიდარია მართლა ქართული კინო, რომ ყავდა ასეთი კომპოზიტორი, რომელმაც მართლა ეს ფუფუნება მოგცა. თქვენ მოგვენებით ისაუბრებთ კიდეც ბატონი გიას ზოგად მემკვიდრეობაზე, ამიტომ მე აქ აღარ ჩაგეჭრევით და მოდი გავაგრძელოთ ჩვენი კითხვები. შემდეგი კითხვა: თბილისის გარდა რომელ ქალაქში გადაიღეს ფილმის მნიშვნელოვანი ეპიზოდები? აი ეს როგორ აფხაზეთში, ხო? კი, ნამდვილად აფხაზეთია, ბიჭვინთა. აი ჩვენ ფოტოში ვხედავთ კადრში ცნობილ გოგიოჩიაურის ნამუშევარს, ზღვა, აი ეს ფილმები, რომლის ფონზეც გარბის ზურაყიფშიძის გმირი. ბიჭვინთაში მიმდინარეობდა გადაღებები 21 დღე. გაატარეს ფილმის შემოქმედებით ჯგუფმა მაშინ აფხაზეთში, ბიჭვინთაში. მაშინ სწორედ გაიხსნა კინემატოგრაფისტთა სახლი 1972 წელს და პირველი ქართული ფილმი, რომელიც დაბანაკდა იქ, ეს გახლდათ სწორედ როცა აყავდა ნუშის ჯგუფი და მართლაც აი დაუვიწყარ მოგონება დარჩა და
ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ამითაც არის გამორჩეული და სწორედ აი ეს ველოსიპედის სცენა, სადაც შეყვარებული წყვილი სეირნობს ბიჭვინთაში, აი ამ ფიჭვნარში გადაიღეს და ფილმს პრობლემები, როგორც მე გითხარით, გადაღების დაწყებისთანავე შეხვდა, თუმცა ფილმის დასრულების შემდეგაც არაკლებდა საბჭოთა ცენზურა პრობლემებს და მე მოვიძიე, როდესაც ამ თემაზე ვმუშაობდი, კომუნისტებმა მაშინ პრესაც კი დაუპირისპირეს ამ ფილმს და მე მოვიძიე, რას წერდა აი იმ წლებში ერთ-ერთი ქართული საბჭოთა ჟურნალი, არ დავასახელებს სახელს, იმიტომ რომ იქ მომუშავე ადამიანები დღესაც საქმიანობენ, მაგრამ წაგიკითხავთ ციტატას. ფილმის შინ არსი ყველას გვახსოვს და ამიტომ მარტივად მივხვდებით რაზეა საუბარი. ერთ-ერთ სარედაქციო წერილში ვკითხულობთ: მოსწავლეები არც ზღვის ნაპირზე ეროტიკულ ცეკვას იკლებენ, არც ტყეში მიჯნურებივით სეირნობას, ეს ველოსიპედის სცენაზეა საუბარი, არც გახდომის მიზნით კოსმონავტების დიეტასა თუ მასაჟზე ამბობენ უარს, რაც შეუფერებელია საბჭოთა მოსწავლეებისთვის. ასეთი მასწავლებელი კი, აქ საუბარია დიმა თაყაიშვილის პერსონაჟზე, საზოგადოების აღშფოთებას ვერსად გაექცევაო, წერდა საბჭოთა პრესა, და სწორედ აი ეს კონფლიქტი, რომელიც ზურაყიფშიძის გმირს აქვს მამამისთან, დოდუაბაშიძის გმირთან, კომუნისტებმა ჩათვალეს, რომ იყო ცარისტული იდეების მქადაგებელი, ანუ მამათა და შვილთა ბრძოლა თითქოს აღარ უნდა არსებულიყო საბჭოთა კავშირში, და სწორედ ამის გამოც აკრიტიკებდნენ ფილმს. და მე მაინტერესებს კიდევ ერთი თემა, ყველაზე რთულად გადასაღების სცენა, რომელიც შეიძლება და ყოფილიყო. აბა, ვეციები. ჩამოთვლილი პასუხები. ეს შეიძლება და ყოფილიყო თავარი გმირის პანაშვილის სცენა, ველოსიპედით სეირნობა, ველორბოლა თუ ავარიის ეპიზოდი. ყველას მგონია, რომ შეიძლება ავარია ყოფილიყო, იმიტომ რომ ისეთი დინამიური ეპიზოდია, თუმცა პანაშვიდი ან ნამდვილად. მე მგონი პანაშვიდი. ეს არის პანაშვილის სცენა, როდესაც დოდუ აბაშიძის გმირი მიდის სესილია თაყაიშვილის პერსონაჟთან, აი ჩვენ კაცში ცხედავთ. და მან უნდა თხოვოს რთულია. თითქოს მისი გარდაცვლილი შვილიშვილი იჯდა საჭესთან, რომელმაც რეალურად მანქანის მართვა არც კი იცოდა. და აი მე უნდა გითხრათ, რომ სირთულეს წარმოადგენდა ის, რომ ამ სცენის გადაღებისას დოდუ აბაშიძის როლის მომზადებისას ბატონმა დოდომ განაცხადა, რომ ის ამ გმირს ვერ ითამაშებდა ამ ეპიზოდს, იმიტომ რომ მისთვის მორალურად იყო მიუღებელი და მე რანამუსით უნდა ვთხოვო სესილიას გმირსო, ანუ ეს უარყოფითი ეპიზოდის თამაშზე განაცხადა უარი. და ქალბატონი ლანა, როგორც იხსენებს, სესილია, რომელიც ყოველთვის მზად იყო, რომ რჩევა მიეცა მსახიობისთვის და ამაზე ჩვენც გვისაუბრია არაერთხელ, დოდუ აბაშიძეს ძალიან გაუბრაზდა და უთხრა, რომ რა, ყოველთვის კარგი ადამიანი ხო არ შეიძლება ითამაშო? თუ გინდა, რომ იყო კარგი ბიჭი, წადი მაშინ სახლში, დაჯექი და იქ იყავი კარგი და კეთილი, ეს არის როლი და შენ ეს უნდა განახორციელო, თუ არა და რაზეა საუბარი? ძალიან გაბრაზებულა სესილია და პატარა კონფლიქტიც კი ყოფილა მათ, მაგრამ აი ესეთი გენიალური სცენა მივიღეთ საბოლოო ჯამში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. თემა გისმენთ, სამწუხაროდ აღარ გვაქვს მეტი დრო და უნდა დაგემშვიდობოთ, თუმცა კანჩელის თემატიკას ჩვენ გავაგრძელებთ გადაცემის მომდევნო. ველოდები უკვე აი გავაგრძელებთ. კი ბატონო.